ვუყურებ ჩემ წინ მდგარ კამერებს და ვხდები თუ რამდენად მომნატრებია ეს პროცესი და მახსენდება იდეა თათოს ცხოვრების ეპიზოდები როგორ გადაგვეღო. ახლაც ვგრძნობ იმ პეპლების ფარფად ჩემში, რაც პირველი გადაღებიდან იყო. იყო პერიოდი, როცა ბოლომდე დავყარე ფარხმალი, როცა ვთქვი, რომ აი ეს ფეხი მე არ მჭირდებოდა და მაგრამ როგორც ყოველთვის ჩემი ამ წლების ბრძოლის ველზე ერთ-ერთი ძლიერი მებრძოლი მამა ჩემი არ ყრიდა ფარხმალს. სანდილი გოდიში იმისთვის, რომ ფეხი შენარჩუნებულიყო, თან შენარჩუნებულიყო ტკივილების გარეშე. კვლევაში აღმოჩნდა, რომ ჩემ დაავადებაში ამპუტაცია გამოსავალი ვერ იქნებოდა, მხოლოდ შეიცვლებოდა კიდური და ანუ სხვა კიდურზე გავრცელდებოდა ის პრობლემა, რაც ახლა მარცხენა ფეხზე მაქვს. როგორც ანუ ხელის შემთხვევაში მოხდა. მარტივად ვფიქრობდი ამპუტაციაზე და ეს შეჩერდებოდა, თუმცა ეს გზაც რაღაცნაირად მოჭრილი იყო და კიდე უფრო ახალი ძალები, ახალი ენერგია მჭირდებოდა ბრძოლისთვის. ერთ-ერთ ჭარბდოზაზე განვითარდა ანაფილაქსიური შოკი, რაც ემოციურად ჩემთვის ძალიან ძიმე აღმოჩნდა. ძიებაში აღმოჩნდა, რომ ერთი პროცედურა, ნუ ოპერაციული ჩარევა არის გამოსავალი, რომელიც სამწუხაროდ, ნუ ჯერჯერობით საქართველოში არ კეთდება. არ კეთდება რა იმიტომ, რომ პროფესიონალი არ ყოს, უბრალოდ დანადგარი არ არის საქართველოში. თურქეთში აღმოჩნდა კლინიკა, რომელმაც მზაობა გამოთქვა ჩვენს მიღებაზე. ჰქონდა ძალიან ბნელი ეტაპები, როცა გვეგონა, რომ უკვე დაზიანებული კიდურის ამპუტაცია იქნებოდა გამოსავალი, თუმცა ეს ასე არ მოხდა. დაავადებას თავის შინაარსით აქვს კიდურების შერჩევის ეტაპი, მოცილდება ერთი კიდური, გადადის მეორე კიდურზე. მსოფლიოში დგას ეს პრობლემა, ქრონიკული ტკივილის კუპირება, მონიტორინგი ვერ ხერხდება, თუმცა დღეისათვის ამ მხრივაც არის წინსვლა მსოფლიო დონეზე სხვადასხვა მანიპულაციებით და ერთ-ერთი უწყინარი მანიპულაცია ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ზურგის ტვინის სტიმულაცია. ამ შემთხვევაში ხდება ზურგის ტვინში სტიმულატორის განთავსება და შემდგომისთვის თვითონ პაციენტი პულტით იმპულსურად მართავს ტკივილებს. ახლა კი ბატონო არ არის სრული გამოჯანმრთელი, მაგრამ არის ბევრად უფრო შემსუბუქება მდგომარეობის, ბევრად უფრო ცხოვრებისეული ხარისხის გაზრდა. თუმცა მოგეხსენებათ ახლა ეს, რომ ყოველ ნოვაცია არის საკმაოდ ძვირადღირებული, საკმაოდ რთულად მიღწევადი. დღეს გვიდგას ის ეტაპი, რომ ამ საკითხს ვარ შეჭიდებული. ამ მხრივაც გრძნობთ არასაკმარის, მაგრამ გარკვეულ ფინანსურ მხარდაჭერას სახელმწიფოს მხრიდან. ეს საკმაოდ უზარმაზარ მაზეგალი, $60,000-მდე ზდება მისი წინაკვლევა, თვითონ ეს მანიპულაცია და შემდგომ რეაბილიტაცია, პროგრამირება ამ ჩადგმული სტიმულატორის უკვე. დღევანდელ ეტაპზე გვაქვს აი დასახელებულთან ხის 10%-მდე უკვე დაფინანსებული სახელმწიფოსგან, დანარჩენ იმის ვართ მოძიებაში და რა ვიცი, ღმერთით მოახერხებთ ალბათ იმას, რომ მდგომარეობა გავიუმჯობესოთ, ცხოვრების ხარისხი გავიუმჯობესოთ. ჩემი ექიმები და მამა ჩემი არ იყო მარტო ერთი მეგობარია, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს და სტიმულაციის ჩადგმაზე თუ ვინმე ვიფიქრა პირველმა, იყო ნანა. კლინიკაში ცხოვრება ყოველთვის რაღაცნაირად მომაბეზრებელია, ანუ ჩემთვისაც მომაბეზრებელი იყო. თუმცა დედა ჩემი იქ იყო და ყველაფერს უფრო მეტად მილამაზებდა. ზოგიერთ პალატას, ანუ დიდი ხანი მომიწია კლინიკაში წავა და ზოგიერთ პალატას მინა ჰქონდა შებურული და
ან ცასაც ვერ ხედავდი და იქ ვთქვი ერთი რამ, რომ დედა ჩემი რადგან აქ არის, ამ ჩაბრული მინიდანაც ჩემთვის მზე ამოდის მეთქი. და ზუსტად ის იმ ჩაბრული მინიდან ამოსული მზეა ჩემი ოჯახი. დავიწყე მძივების აწყობა სამაჯურად, ცეპად და ვფიქრობდი, რომ ანუ იქედან იმ ყველაფერს მოახმარდი რაღაცა საქველმოქმედო იდეას. თუმცა ისე აღმოჩნდა, რომ პირველი საქველმოქმედო კამპანია ამ ძივებით დაიწყება ჩემთვის. თუ თითოეულ თქვენგანს, ვინც მე დამეხმარება პირადად მატერიალურად ვერ გადაგიხდით, აუცილებლად გადაგიხდით ისე, რომ ანუ საზოგადოებისთვის ძალიან კეთილ და კარგ საქმეებს მოახმართ ჩემს რესურსს, რომ ეს როგორც ეს აქამდე იყო. ვიბრძოლოთ ცხოვრებისთვის აუცილებლად.